ვულკანში ამ სახელწოდებით ქუთაისის მერიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში ესნო ჯაზ კონცერტი გაიმართა. კონცერტში მონაწილეობა პოლონურმა ჯგუფმა მაციე ფორტუნა სლოვიანსკი მიიღო. დელი კონცერტი ქუთაისში გამართა საქართველოს ახალგაზრდული ინიციატივების ცენტრის ორგანიზებით და რა თქმა უნდა პოლონეთის საელჩოს საქართველოსში იყო ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი და ასევე ქუთაისის მერია და ქალაქ პოზნანის მერიაც. მე მინდა უპირველეს ყოვლისა მადლობა გადაუხადო პოლონეთის საელჩოს, რომ ახალგაზრდული ინიციატივების ცენტრს გამოუხადა, ესე იგი გამოუცხადა ეს ოდენობა. ეს ჩვენთვის არის ნამდვილად საპატიო და ასევე ის მუსიკოსები, რომლებიც დღეს წარდგენენ ქუთაისელი მსმენელის წინაშე, ფიქრობ მსმენელმა ძალიან საინტერესო ერთ საათი მიიღო. ფიქრობ ეს ურთიერთობები დღევანდელი კონცერტი ნამდვილად ემსახურება ქართულ-პოლონურ ურთიერთობებს გაღრმავება. ძალიან მოხიბლული ვარ ქუთაისით ხალხით. ძალიან სასიამოვნო ენერგია მოდიოდა დარბაზიდან. კონცერტი საქართველო-პოლონეთის დიპლომატიური კავშირის აღდგენის 25 წლის იუბილეს მიეძღვნა. ჯაზ კონცერტ პოლონეთის ელჩი საქართველოში მაროუშ მაშკევიჩის ესწრებოდა. როგორც ელჩი პირველად ვარ ქუთაისში. ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. ვიმედოვნებ, რომ ჩვენ სამომავლოდ აუცილებლად გავაღრმავებთ ამ ურთიერთობებს და მეც უფრო ხშირად მომიწევს სტუმრობა ქუთაისში. მომავალში შევეცდები, რომ გამართული ქართულით მიმართო აუდიტორიას. პირველ ჯაზ კონცერტს ვულკანის სიღრმეში ქუთაისელი მაყურებელი ოვაციებით შეხვდა. ძალიან ასიამოვნებით და ორჩი ძალიან კარგი საღამო იყო, განსაკუთრებით მათთვის, ვისაც უყვარს ჯაზი, და ვისურვებდი, რომ ქუთაისში ხშირად ჩატარდეს მსმენელისთვის ასეთი საღამოები. ღონისძიება საქართველოს ახალგაზრდული ინიციატივების ცენტრის ორგანიზებითა და საქართველოში პოლონეთის რესპუბლიკის საელჩოს, ქალაქ პოზნანისა და ქუთაისის მერიის მხარდაჭერით გაიმართა.